უზმე. ცეზარი, სალათი გასაყოფად ჩემთვის და ნიკასთვის და ტოსტები ავიღეთ. დავჯარიმდი 1400. 1400 დოლარი? 1400 რამდენია? 70 ლარი. მეტი. ამ წამს გადავიხადე და 1400-ის ნაცვლად გადავიხადე ნახევარი. სავარაუდოდ, როდესაც ეგრევე იხდი 50%-იანი ფასდაკლება გაქვს. დავადეგით საბერძნეთის გზას. ჯერ სალონიკში მივდივართ და მერე ჩვენი მეგობრები ჩამოვლენ ათენში და იქ უნდა შევხვდეთ. რადგან საბერძნეთში საწვავი უფრო ძვირია, საზღვარზევე გადავავსე. ყველა ბენზინგასამართზე არის წყალი და ჰაერი უფასო. იქ არის საბერძნეთის საზღვარი. სუნი, სუნი. საზღვარზე გადმოვედით თუ არა? ეგრევე გიროსი იყიდება. ეხლა მივდივართ საითკენ? სალონიკი. სალონიკისკენ. თესალონიკი. დავაპარკინგეთ მანქანა. არა ჩვენ პარკინგზე, არამედ რაღაცა პარკინგზე და ახლა ვარკვევთ თოსთან ჩვენი პარკინგის ამბებს, არ ვიცი. მეპატრონემ გვითხრა, აი ამ მანქანის გვერდზე შეგეძლიათ დააყენოთ მანქანაო, ხო და დავაყენებთ კიდეც. ვაიმე ფიშო, ლალაილი ღაძი. ლიფტში სამ ადამიანზე მეტი არ შეიძლებოდა და ამიტომაც ნიკა ავუშვით ბარგთან ერთად და ჩვენ ავდივართ ფეხით. ვართ წკიპზე, წკიპზე. წამოდი წინ. ნელა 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 სტოპ. ეს შევკეცოთ. ჰა? არ იკეცება? რას ნიშნავს? What the what? წამოდი. კაი, ეს წამი. კაი, წამოდი წინ. მიდი, всё, გასული ხარ. საჭის ფორმა არ შეცვალა, იმიტომ რომ ვეღარ გავალთ მერე. მილიმეტრებში გავეწინება მამიწია. მე სად გამოვედი? ისეთი ძველმოდური კარია, რომ ხელით უნდა დაკეტო. საჭმელად გამოვედით. ჩვენგან არის 1 კილომეტრში ცენტრი რა გამა. ნახოთ როგორი საჭმელი იქნება. სახლიდან ამ წამის გამოსულები ვართ და უკვე ერთი 20 ქართველი შევხვდა. ძალიან ბევრი ვართ, როგორც ჩანს ათენში, საბერძნეთში. ეს ვართ ჩვენ ტრიპის ბოლოს. ვერ დგება, ვერა. გადაწყვეტილებაც კი ეზარება. ვაიმე. ყველას იჯავს თავის გიროს, რომელიც ძალიან კარგად გამოიყურება სხვათა შორის. და დიდია საკმაოდ მივიდრე. არაო. მმ. და ერთ ცოლი მოდი მოვა ჩემი. ჩემი და ლაშას გიროსიც მოვიდა მაჩვენებ. ნაგობი არ დავიხარ. ლოტუსის ბისკოფით გარიჩინის როლი. ძალიან არ მომწონს მე. აია. მმ განგებნელია. ძალიან კაია. ესეც მთავარი ღირსშესანიშნაობა, რომელიც ყველა ბანერში და ფოტოში არის. მე მგონი ბულვარში გავდივართ. მოვედით ძალიან ლამაზ პარკში ღირსშესანიშნაობა. და ლაპარაკს არ მასწია. მაგრამ რატო არის 4K? ძალიან ლამაზია. კატის სუნად ყარს მთელი სადარბაზო. მოვედით სახლში, ვაიმე განძრევაც კი მეზარება. ეს აპარტამენტი არის რა შევუკვეთეთ, რა ჩამოვიდა. საერთოდ სხვა იყო ფოტოებში და დაგვხვდა სრულიად სხვა.